გაუგებარი გახდა ჩვენი საგარეო პოლიტიკა. ისმის კითხვა, სად გაქრა სიტყვები ევროპა ჩვენი ცივილიზაციული არჩევანია. Ამის შესახებ დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე საქართველოს პრეზიდენტმა განაცხადა. Სალომე ზურაბიშვილმა კაცრად გააკრიტიკა მთავრობა. Მაშინ როდესაც ზურაბიშვილი ღარიბაშვილ კობახიძის პოლიტიკას აკრიტიკებდა სამთავრობო ლოჟიდან სავარაუდოდ მისი მისამართვით გაიხსმა რამდენიმე შეძახილი მათ შორის სიტყვა მოღალატე. Სხვათაშორის პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლისას ეთერში არ უჩვენებიათ მთავრობის წევრების სახეები. Საინტერესო იყო ღონისძიების დასკვნითი ნაწილიც. Დასრულების შემდეგ პრემიერმა წითელ ხალიჩაზე მეუფე შიოსთან ერთად გაიარა. Საქართველოს პრეზიდენტი კი ხალხთან მივიდა და მიესალმა. Როგორც ამ ქვეყნის უმაღლესი მთავარ სარდალი, ბოდიში გიხდით იმ შეურაცხყოფისთვის, რომელიც არამხოლოდ თქვენი, როცა ევროპას და ამერიკას ყველაფერს აბრალებ, მეორე ფრონტის გახსნის მცდელობას. Ვარდიაშვილმა მიაქცია ყურადღება რამდენიმე მნიშვნელოვან დეტალს, ის შემოგვერთდება პირდაპირ. ეთერში სოფო გაჩნდა შეკითხვა, ხომ არ იყო შეძახილების ავტორი რომელიმე პარლამენტარი? გისმენთ. თეონა, გარკვეული ვარაუდები თეონა ამ ინციდენტის შემდეგ რა თქმა უნდა გაჩნდა, თუმცა დაზუსტებით არ შეგვიძლია ვისგან იყო ეს სიტყვა თუ ფრაზა ნათქვამი, იმიტომ რომ ამ ნამდვილობას, ამ ფრაზის მოკლედ არადასტურებენ ადამიანები, რომლებიც ტრიბუნაზე იყვნენ. თუმცა ინციდენტი რბილად რომ ვთქვათ, არ იყო სასიამოვნო და მოხდა მაშინ, როდესაც პრეზიდენტი გამოდიოდა სიტყვით ტრიბუნაზე. ამ ტრიბუნაზე მის სიტყვით გამოსვლას ესწრებოდნენ მთავრობის წარმომადგენლები, პარლამენტის წარმომადგენლები, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, სასულიერო პირები და ეს პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა თითქმის ყველა ტელევიზიით და ამ პირდაპირ ეთერის დროს გარკვევით ისმის სიტყვა მოღალატე. პრეზიდენტმა გააგრძელა ჩვეულებრივად სიტყვით გამოსვლა. მედიის წარმომადგენლები უნდა განმარტონ, რომ ტრიბუნისგან ძალიან შორს ვიყავით, ჩვენთვის იყო სპეციალურად გამოყოფილი ადგილი. Ჩვენ ამ ადგილიდან არ ჩანდა დეტალურად არც ტრიბუნაზე მყოფი ადამიანები, არისმოდა რა თქმა უნდა მათი ლაპარაკიც. ერთადერთი რაც შესამჩნევი გახდა გარკვეულ მომენტში, ტრიბუნაზე ერთ ადგილას დაცვის თანამშრომლების რაოდენობა გაიზარდა. ცერემონიის დასრულების შემდეგ პრეზიდენტმა, პრემიერმა დატოვეს ტრიბუნა და სხვა ყველა, ვინც ესწრებოდა ამ გამოსვლებს ამ ტრიბუნაზე, პრეზიდენტი, როგორც უკვე ახსენეთ, მივიდა ხალხთან. ამ დროს პრემიერმა მეუფე შიოსთან ერთად ჩაიარა, შორიდან დაუქნია ხალხს ხელი და ახლოს არ მისულა. ამის შემდეგ შევეცადეთ ჩვენ ირაკლი ქადაგიშვილთან მისულიყავით, რომელზეც გაჩნდა ეჭვი, რომ შესაძლოა ის ყოფილიყო, ვინც მოღალატე სიტყვა დაუძახა პრეზიდენტს. ქართული ცნების დეპუტატი ამბობს, რომ მან უკმაყოფილება ნამდვილად გამოხატა, რადგან არ მოეწონა პრეზიდენტის სიტყვა, თუმცა ის არ ადასტურებს, რომ მან გამოიყენა სიტყვა მოღალატე. სხვა დეპუტატებსაც ვკითხეთ, მაგალითად მიხეილ სარჯველაძეს, რომელიც სავარაუდოდ ძალიან ახლოს უნდა ყოფილიყო ირაკლი ქადაგიშვილთან ამ მომენტში. მიხეილ სარჯველაძე არაზუსტებს, რა სიტყვა იყო გამოყენებული. ის ამბობს, რომ უკმაყოფილება პრეზიდენტის სიტყვით ნამდვილად იყო ტრიბუნაზე, მან თვითონაც გამოხატა ეს უკმაყოფილება, თუმცა რა ფორმით გამოიხატა უკმაყოფილება, ვინ თქვა სიტყვა მოღალატე, ამაზე ქართული ცნების დეპუტატები არ ლაპარაკობენ. მხოლოდ მაშინ გავაკეთე პრეზიდენტის სიტყვაზე კომენტარს, როცა მისი სიტყვა რაიმენაირად პოზიტიურად ღირებული იქნება საქართველოს მიმართ. სიტყვა მოღალატე არ თქმულა. შეიძლება ვიღაცამ თქვა სიტყვა ეგეთი, მაგრამ მე არ მითქვია. ეგ სიტყვა მე არ გამიგია საერთოდ. მე გავაპროტესტე, მაგრამ ეგ სიტყვა არ ყოფილა. მისი სიტყვა არ შეეფერებოდა საქართველოს დამოუკიდებლობას, არ შეეფერებოდა დღევანდელ ფიცის დადებას, არ შეეფერება საქართველოს. თვითონ ის სიტყვა არ ვის. ახლოს ვიჯექი და მესმოდა. ვერ აღვიდგენ ახლა სიტყვებს, მაგრამ გამოხატა ძალიან დიდი უკმაყოფილება სამართლიანად, აბსოლუტურად. აბსოლუტურად მართებული. აბსოლუტურად არც საქმე რაშია, რომ ასეთი არ მომხდარა, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეზე ვინმე გავრილოვის სახელი ეხსენებინა პრეზიდენტს. სიმართლე გითხრათ, მეც ეს არ მახსენდება და ძალიან ცუდად გამოიყურებოდა ეს და მეც გამიჩნდა პროტესტი და გამოხატა ჩემმა კოლეგამ და ჩემი აზრით სავსებით სამართლიანი. ბევრმა ჩემმა კოლეგამ ტაშიც არ დაუკრა მათ შორის. მოღალატე იყო ნახსენები, ბატონო.
vera uitgen, zusta text rai, magram ukma kopileba, khatsri ukma kopileba gamoitkva, Irakli Kadagishvilis pridan mets vambobdi ukma kopilebas da bevri chemi kolega. Ki ar chem siameunebda am qolapris mosmena, rasats ismobit, magram akhla prezidentmats moisminos Artashevskis, asati ukma kopileba. Artset sitqvasdan dakavshirebit, romelits Irakli Kadagishvilma tkva. Ჩვენ რომ ბევრმა თქვა სპეტეშორის იგი, ნამდვილად არავითარი პროტესტი ამ სიტყვების მიმართ არ გამჩენია, იმიტომ რომ ყველაფერი იყო სამართლიანი. ყველაფერი ვერ გამოხატეთ. დიახ, მე სპეტეშორის კი ბატონო, ვერბალურად ესე ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ უკმაყოფილებას კოლეგებს უზიარებდი, ხა რამდენად ხმამაღლა გამოვიდა, ტემბრი როგორი მქონდა, ნამდვილად ვერ აგიწერთ. ამას თქვენ შეგიძლიათ. Prezidentis gamosulis mimart ukmaqopileba tribunis garda sva sašvalebebitats gamokhates magalitad Dito Samkharadzem kartuli osnebis deputatma romelis aseti agresivuli ganqobebi da damokidebulebebit opozitsiisa da arasamtvarobo sektoris mimart aris tsnobili datsera statusi Facebook-ze romlis srulat zakitkhvasats tavsavarideb radgan misi didi natsili garkvoli natsili sakmaut sheurats mqopelia risi zakitkhvats akhla shemidzlia Dito Samkharadze tsers rom Prezidenti არის შემარცხვენელი ჩვენი ერის, მტერია ჩვენი სახელმწიფოსი დამოუკიდებლობის სუვერენიტეტის გახაზული აგენტი, რომელსაც არც ერთი სიტყვა არ უთქვამს, რომ საქართველო დამოუკიდებელი იყოს, ძლიერი სახელმწიფო, პარტნიორების თანაბარუფლებიანი პარტნიორი კი არა, შნირები, ცალფეხზე მდგომი მონები უნდა ვიყოთ. Როგორც ჩანს, ცალკეული დეპუტატების მხრიდან არ არის მხოლოდ უკმაყოფილება პრეზიდენტის კრიტიკული გამოსვლის მიმართ, რომელიც საკმაოდ კრიტიკული იყო მართლაც მთელი პოლიტიკის მიმართ, რასაც ატარებს ქართული ოცნება ბოლო პერიოდში. საკმაოდ უცნაური შემთხვევები ხდებოდა დღეს მთელი დღის განმავლობაში, მაგალითად ვიდრე დაიწყებოდა ფიცის დადების ცერემონია და სიტყვით გამოსვლები ტრიბუნაზე, ჩვენ გვინდოდა ჩაგვეწერა თავდაცვის მინისტრი, რომელიც არის ამ ყველაფრის ორგანიზატორი, უწყების ხელმძღვანელი. Თუმცა აღმოჩნდა ისე, რომ ჟურნალისტებს არ მოგვცეს საშუალება მასთან მიახლოების. Ჩვენ გამოგვართვეს ყველა ტელევიზიის წარმომადგენლებს მიკროფონები, ეს მიკროფონები გადაინაწილეს პრესსამსახურების წარმომადგენლებმა და ისინი დადგნენ თავდაცვის მინისტრთან ახლოს, სავარაუდოდ მათ შეეშინდათ კრიტიკული შეკითხვები ჟურნალისტების მიმართ. თუმცა ამ შეკითხვას თავდაცვის მინისტრმა მაინც ვერ აარიდა თავის შორიდან მიძახებულ, ასე ვთქვათ, კითხვაზე, რატომ არ არის ევროპის დროშის ბანერები გასაფორმებლად მთავარ ადგილებზე რუსთაველსა და თავისუფლების მოედანზე. Amis საპასუხოთ თავდაცვის მინისტრისგან დავიმსახურეთ კრიტიკა, რომ ჩვენ ყველა ღირებულების დისკრედიტებას ვცდილობთ. ძალიან ხუთ რა. ყველა ღირებულების დისკრედიტაციას ვცდილობ. ძალიან ხუთ. ჯარის დისკრედიტაცია, ეკლესიის დისკრედიტაცია და ახლა ამ დღის დისკრედიტაცია არ შეიძლება. Საავადო ქართული ცნების წარმომადგენლებმა ვერ აირიდეს თავიდან როა პრეზიდენტის გამოსვლა, სიტყვით გამოსვლა 26 მაისის აღსანიშნავ ღონისძიებაზე. აქ ესწრებოდნენ, როგორც გითხარით, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები და კელი დეგნანი, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც ჯერ კიდევ მზადების პროცესში მოვიდა, მას ეცვა საქართველოს დროშის ფერების ტანი სამოსი. კელი დეგნანიც უსმენდა პრეზიდენტს ტრიბუნაზე, თუმცა ვიდრე ის ტრიბუნაზე ავიდოდა და დაიკავებდა თავის ადგილს თავისუფლების მოედანზე, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საუბრებოდა უკრაინის ელჩის მოვალეობის შემსრულებელს ანდრეი კასიანოვს, რომელიც მისიას უკვე ასრულებს საქართველოში, და სხვა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს. მასთან მიდიოდნენ სტუმრები, რომლებიც ჩვენთვის არ იყვნენ ცნობილი, თუმცა მიდიოდნენ და ესაუბრებოდნენ. ამ მომენტში მივიდა ზუსტად მასთან ქართული ოცნების დეპუტატი, უბრალოდ მის გვერდით მდგომ ადამიანთან, ანდრი ოხანაშვილი მივიდა ამ ადამიანთან, ის მიესალმა კელი დეგნანის გვერდით მდგომ ადამიანს. საკმაოდ მცირე მანძილი იყო ამ ადამიანსა და კელი დეგნანს შორის, თუმცა ანრი ოხანაშვილს არ უფიქრია, რომ ელჩსაც მისალმებოდა. სოფო, მადლობა, ძალიან საინტერესო იყო შენი დაკვირვება. სოფო ვარდიაშვილი საუბრობდა პირდაპირ.